Kushin Hamit, Chorohis added a bishop, the Gadim Dinar, a share Sabuli, a great other book, Unzulebze, Eximona, the Shemor Chasini, added a bulim dinar, the Gamos was Vera Herheb, then Madgada Sarchenata, because Sakatoshi Nagasak Metasa Ministro, Sagan Gebo, Situatsevis, Martus Department, Taj Arisagan Gebo, the Gado, the Belly Situatsevis, Martus Sagan, Oshkupavigamos Hadne, Romlemas Chorohis, Chester Tartan Chat Arabulis, Petro Peratisha, the Gadmona di Rebiga Darchines, Sinas are informatsid in Dinaris, added about Turkatis, Eritoriaze, Arsabulis, Alsatsavis, Dambebis, Ashwebam. Sakartvelos energetikis saministro შეაცხადებენ რომ საკითხი საქართველოს გარემოს დაცვის სამინისტროს კომპეტენციაა. Იყო თუ არა ამის შესახებ გაფრთხილებული ქართული მხარე, ამის შესახებ მომდევნო გამოშვებაში შეიტყობთ. იმისთვის მოხდით რომ არავინ არ იცის რა დროს გამოუშვებენ ამას და არავინ არ იცის ბევრი ხალხი ემწევა ასეთ სიტუაციაში. Მოთხოვნების ფათაშობ. Ეს უნდა იცოდეს ყველა, ვინ რა დროს და რა დროს უშვებენ. Ესეთ მე რა თქმა უნდა ყველას დიდი მადლობა აბსოლუტურად და რომ მართლაც ასე კორექტულად ასე პროფესიონალურად ყველაფერი ჩატარდა მადლობა ყველას კიდევ ჭოროხის შესართავთან გონიოცხიდან დაახლოებით 6 მონადირე შემორჩენილიყო კუნძულზე გამოცხადით ადგილზე და წყალი დახვდა ადიდებული ჭოროხის წყალი ძალიან მაღალი დინება დიდი დინება იყო და სამაშველო სამსახურებმა გაჭიმეს თოკები და გადმოიყვანეს 4 ადამიანი, 2 აცხადებს უარს, ის გამოსაც იზოლებულივად გავჩერდეთ დილამდე, რომ მათ საფრთხე არ დაემოუქროს.